კოსმოსურ სადგურზე ასტრონავტების მუშაობის ხანგრძლივობა 6 თვეა. უწონობაში სხეულის ძვალ-კუნთოვანი სისტემა ყოველთვიურად 3%-ით ქვეითდება. ამის გარდა მაღალია რადიაციის დონეც. ზოგადად კოსმოსში რაც უფრო მაღლა მივდივართ, რადიაცია იმატებს და ეს არის გადაულახავი ბარიერი მარსის პროგრამებისთვისაც. სანამ ადამიანი მარსამდე ჩააღწევს, გზაში იმხელა დასხივებას მიიღებს, რომ მარსზე ჩასვლისას უკვე მძიმედ იქნება დაავადებული. ამიტომ კოსმოსურ სადგურზე ტარდება კვლევები ადამიანის სხეულის ადაპტაციაზე უწონობის, მაღალი რადიაციისა თუ დაბალი ატმოსფერული წნევის დროს. ამის გარდა ცდები მიმდინარეობს უწონობაში მცენარეებისა და ცხოველების მოყვანა-მოშენების პრობლემებზე. ეს ყველაფერი კი გათვლილია მთვარეზე, მარსსა თუ სხვა ციურ სხეულებზე ადამიანისთვის ცხოვრების პირობების შესაქმნელად. დღეს მეცნიერები მთვარესა და მარსის ნიადაგის სიმულირებას ცდილობენ და სპეციალური ქიმიური ფორმულის მქონე ნიადაგში ცდებს ატარებენ. მუშაობა არა მხოლოდ კოსმოსური სადგურის, არამედ დედამიწაზე არსებულ ლაბორატორიებშიც მიმდინარეობს. კოსმოსში აწყობილ საერთაშორისო ორბიტულ სადგურს ერთობლივი პროგრამის სახით შემდეგი ქვეყნები ამუშავებენ: ამერიკის შეერთებული შტატები, რუსეთი, იაპონია, კანადა, ასევე ევროკავშირის წევრი 10 ქვეყანა: ბელგია, საფრანგეთი, გერმანია, იტალია, ნიდერლანდები, ნორვეგია, ესპანეთი, შვედეთი, შვეიცარია. რა თქმა უნდა, ევროპული ქვეყნების რიგებშია დიდი ბრიტანეთი, ოღონდ უკვე არა როგორც ევროკავშირის წევრი. იმედი მაქვს საკმარისი წარმოდგენა შეგიქმნით ამ საოცარი ხელოვნური კოსმოსური ობიექტის შესახებ. ახლა კი გადავალ ამ სადგურის განადგურების გეგმაზე. 2022 წელს NASA-მ განაცხადა, რომ საერთაშორისო კოსმოსური სადგურის ნარჩენებს წყნარი ოკეანის შორეულ ნაწილში ჩაძირავს. ადგილში, რომელსაც ნემოს წერტილს უწოდებენ. თუმცა მოგვიანებით, COVID პანდემიის და ომების გაჩაღების გამო შექმნილი კრიზისის პირობებში, დიდი ალბათობით თარიღმა გაურკვეველი ვადით გადაიწია. თუმცა, როდესაც ეს თარიღი ცნობილი გახდება, ალბათ შემუშავებული მეთოდები იგივე დარჩება. ამიტომ ამაზე გავამახვილებ ყურადღებას. NASA მიიჩნევს, რომ კერძო სექტორს ტექნიკურად და ფინანსურად შეუძლია კომერციული, დაბალორბიტული სადგურების შექმნა და ამუშავება. სადგურის ორბიტიდან მოხსნის ოპერაციის პირველ თვეებში კი იქ ეკიპაჟი შენარჩუნდება, მაგრამ ბოლო ფაზებში ეკიპაჟის წევრებს გამოიყვანენ. საბოლოო ეტაპი იქნება კოსმოსური სადგურის ნარჩენების ცეცხლოვანი შემოჭრა ატმოსფეროში და წყნარი ოკეანის სამხრეთ ნაწილში კოსმოსური ხომალდების სასაფლაოს სახელით ცნობილ ადგილას ჩაძირვა. წერტილი ნემო ახალ ზელანდიასა და ჩილეს შორის მდებარეობს და მისგან უახლოესი ხმელეთი 2687 კილომეტრშია. სწორედ ამ წერტილში ჩაცვლდება ატმოსფეროში დამწვარი სადგურის ნარჩენები. ნემოს წერტილში უკვე ასობით ვადაგასული გამოუსადეგარი კოსმოსური ხომალდია ჩაძირული. 2033 წლისთვის NASA აპირებს, რომ მთლიანად კომერციულ დაბალორბიტულ სადგურებთან თანამშრომლობაზე გადავიდეს.